Მე ბედნიერი ვარ, რომ მომიწია ვირჯინია ვულფის რომანის გზა შუქურისკენ თარგმნა. იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ვირჯინია ვულფი არის მეუცე საუკუნის ერთ-ერთი ურწყინვალესი რომანისტი, მოდერნისტი მწერალი, რომელმაც დიდი გავლენა დაამჩნია მეუცე საუკუნის ლიტერატურას ზოგადად, ხოლო მისი რომანი გზა შუქურისკენ არის ვირჯინია ვულფის უსაყვარლესი რომანი. ეს არის ცნობიერების ნაკადის გამოყენების შესანიშნავი ნიმუში.